ჩემი აზრით ქუთაისში თუ მოხდებოდა მსგავსი რამე მარტო. არ ვიცი ახლა თქვენ რამდენად მოგეწონებათ, მე ძალიან მეცინება ხოლმე ამ ამბავზე და ანუ მოკლედ ერთ-ერთ მამაოსთან ვიყავი რა. სტუმრად და ვლაპარაკობთ ეხლა რაღაცეებზე, ის მეკითხება როგორ ხარ რა შევიდე და თან ამ დროს შემოვიდნენ ტორპედოს ფეხბურთელები რა, ქუთაისის საფეხბურთო კლუბის ფეხბურთელები ტორპედოს შემოვიდნენ და მამაოს თხოვეს რომ დაგვლოცეო მამაო დღესო ძალიან პრინციპული მატჩი გვაქვო, დინამოს ვეთამაშებით ეხლა დინამო განსაკუთრებულად ანუ ქართული კლასიკო როგორც ესე იტყვიან და დაგვლოცეო მამაო ძალიან პრინციპული მატჩიაო ჩვენთვისო და ძალიან მნიშვნელოვანიაო და გვინდა რომ თქვენი დალოცვითო იქნებ წარმატებას მივაღწიათო. ხო ესე არ გამოიწვევს არაფერი. ხო ჯუნგლებიდან ეკლესია. მიხვდნენ ეტყობა რა ჭეშმარიტება. ხო და კი ახლა რა პრობლემაა მამაო არ გახდა და დალოცა რაცა რიტუალი როგორც წესი რაც არის. ცერემონია, ცერემონია გააკეთა და წავიდნენ და გავაგრძელეთ ახლა საუბარი მე და მამაო რაღაცაზე ვლაპარაკობთ და სადღაც 15 წუთში მოვიდა დინამოს ფეხბურთელები. იგივე მამაოსთან თქვენ იგივე მამაოსთან იქ სად მოგვაგნეს არ ვიცი. მოვიდნენ და ისა მამაო დაგვლოცეთო დღეს ძალიან პრინციპული მატჩი გვაქვს. ტორპედოს ვეთამაშებითო და სულ მნიშვნელოვანია ეს თამაში და ჩვენი დალოცვა გვინდა წარმატებისთვის. ხო. მე ხა მამაო არ დაგლოცავ ხო არ გეტყვა ხო კიო დაგლოცავთო და შვილებო ჩემო ალბათ შვილო ჩემო ვერ შვილო ჩემი. 13 კაცი განცხადებული ჩამოსული. თავისი ექიმებით სამწვრთნელო შტაბი. ექიმი მეტი. და ექიმის მეტობა მოდის. და კიო რა პრობლემაა დაგლოცავთ შვილო ჩემო თუ რაც იყო მთელი რიტუალი ყველაფერი და ეხლა რა გამოდის ახლა ტორპედოს ფეხბურთელები დალოცა, დინამოს ფეხბურთელები დალოცა და რო გაისტუმრა ეს ხალხი სტიხაროსას ვძახით. მოდი აგერო რა იყო მამაო? აა 10 ლარი და ამგენით ნიჩია დაწერე..